ტატული ჭრა ვეკუას ბიბლიოთეკა კვლავ მოგესალმებათ. დღეს კი ჩვენი სტუმარი იქნება ქართული მასწავლებელი ირინა კირველიძე. ვნახოთ რას გურჩევს ქალბატონი ირინა და რომელია მისი საყვარელი წიგნი. გაბრიელ ტანი იოსებ გაჩევას ლიტერატურული ფსევდონიმია ის დაიბადა 1971 წელს. პროფესიით კინორეჟისორია, წლების განმავლობაში ეწეოდა როგორც სასულიერო მოღვაწეობას, ისე პედაგოგიურ საქმიანობას. მას საკუთარ მოსწავლეებთან ერთად მოწყობილი აქვს 4 გამოფენა. მისი სადებიუტო რომანი არის „ქანაანის შვილები“. ის გამოცემისთანავე ბესტსელერად იქცა. ბავშვებო მოგესალმებით, მიხარია თქვენთან შეხვედრა. დღეს უნდა გესაუბროთ წიგნზე გაბრიელ ტანიეს „ქანაანის შვილები“. ეს არის ავტორის ლიტერატურული ფსევდონიმი, მისი ნამდვილი სახელი გახლავთ იოსებ გაჩავა. წიგნი რამდენიმე ნაწილისგან შედგება და ჟანრობრივადაც მრავალფეროვანია. იწყება ავტორის დღიურით, გზა ხევსურეთიდან ბარსელონამდე. სწორედ ბარსელონაში გაუჩნია ავტორს წიგნის გამყიდველები დიეგო და მარია ანხელა. როდესაც დიეგოს სახლში ესტუმრება, ავტორი აღმოაჩენს მის უამრავ ნახატს, ალბომს და განსაკუთრებულ ყურადღებას მიიპყრობს ერთი მათგანი, რომელზეც გამოსახულია დიდი თეთრი ხომალდი წარწერით „ქანაანის შვილები“. დიეგო ცხოვრების ბოლოს შეცვლილი სახელია ნაწარმოების მთავარი გმირისა ნურულ ისლამისა. სწორედ ნურულ ისლამი გვეყვება დედამისი ფატიმას, მისი მეგობრების ჰალიმას, ჰაჯარის, ნურიას, მათი შვილების სალეჰის, შაფიულასა და სხვათა ტრაგიზმით სავსე ცხოვრებას. ისინი როჰინგები არიან. როჰინგები მუსლიმური მცირე ეთნიკური ჯგუფია ბირმაში, მიანმარის ახლანდელი მიანმარის რესპუბლიკაში. მათ ადგილობრივი ხელისუფლება საკუთარ მოქალაქეებად არ აღიარებდა. ისინი შეზღუდული უფლებებით სარგებლობდნენ. არ ჰქონდათ განათლების მიღების, სამედიცინო მომსახურების, მუშაობის, ქორწინების უფლება. სწორედ აქედან იწყება ბრძოლა თავისუფლებისთვის, ბრძოლა თვითგადარჩენისთვის. ნაწარმოების ერთ-ერთი გმირი სალეჰი აღმოჩნდება ის ადამიანი, რომელიც შეძლებს და ჩუმად გადაიყვანს სხვა ქვეყანაში ამ ადამიანებს, ამ ოჯახებს. მკითხველის თვალწინ დოკუმენტური კადრებივით გაცოცხლდება ტოლმილთა უმძიმესი ყოფა და ახალ ქვეყანაში დაფუძნება მათთვის აღთქმულ მიწაზე ქანაანში დაბრუნების ტოლფასია. ნაწარმოების სავსეა ბიბლიური პასაჟები. წიგნის კიდევ ერთი მთავარი გმირი მუსლიმი ისმაილი ახალ ქვეყანაში გაიცნობს პაკისტანელ ქრისტიანს ნოეს, რომელიც დგამს სპექტაკლს, სადაც მამა აბრაამი აღთქმულ მიწას ქანაანს დაეძებს. წერილის მთავარი სათქმელი არის ის, რომ ნაწარმოების ბოლოს გამოჩნდება ნანატრი თეთრი ხომალდი, რომლის ნახატიც სწორედ ბარსელონაში ნახა ავტორმა. ამ ხომალდზე ქრისტიან ნოეს ახავს მუსლიმი ისმაილი, წარმართი ატიუ, ინდუსი ჯუმა და აღმოჩნდება, რომ ისინი ერთი ქვეყნის ქანაანის შვილები არიან, მიუხედავად ეროვნებისა, სარწმუნოებისა და სქესისა. მთელი წიგნი არის ქანაანის ძებნა აბრაამის ხეტიალი თანამედროვე დროში. ნაწარმოებში ერთმანეთს უპირისპირდება სიყვარული და სიძულვილი, სიკეთე და ბოროტება, ნაჩვენებია თავისუფლებისკენ სწრაფვა, ძალადობისა და ტოტალიტარიზმის ძალა, დრომოჭმული ტრადიციების, ტერაქტების გამართლება რელიგიის სახელით და ბოლოს განათლების ფასი. ფატიმა მასწავლებლის სკოლა სწორედ ნაწარმოების გმირებს ეხმარება აზროვნების შეცვლაში. დარწმუნებული ვარ ამ წიგნში თქვენ ქართველი მკითხველი საქართველოსთანაც გავლებს პარალელს ნაწარმოების წაკითხვის შემდეგ დამერწმუნდეთ, რომ თქვენ ნამდვილად გაკვირვებულები დარჩებით. კითხვაზე თუ რატომ უნდა წავიკითხოთ ეს წიგნი, მე ერთი პასუხი მაქვს. აღმოვაჩენთ, რომ ყველას მზე სწორად მოეფინების ამ ქვეყანაზე, ყველას თავისი წილის ქანაანი აქვს საპოვნელი. დავასრულებ ციტატით წიგნიდან: „სიკეთე კი ის მადლია, რომელსაც ღმერთი ადვილად აღმოსაჩენ ადგილზე გვიმალავს ხოლმე. მე მჯერა, რომ ჩვენ მივაგნებთ და ვიპოვით ამ პატარ-პატარა სიკეთე“.